Salian Babit at Shia, sign for Matioga Mushabak, Ursoris to the Shisopa Cortava Mushops. Mesametria now said Guris, or some detanam Shomeri terminalis, Mim de Barri territory, Stana protested Samushaop Irobebs. Matizirita, Dimotrona Samushaop Irobebis, Gaum Jobeseba, Dagats, Ulish Romis, Shesaba, Missianas Gaureba. Now said Guris, Sarazervo Gupis, Tanam Shomlebs, General Redirectoris, Joseph Crowley, Helmuts, Elits, Erili Dauri, the Tromoshits, Agnishnuliarum, Samushaop processes, Shepherd Hebis Gamus, Samsahurdian, Ugata with Suplebulia, Ramdenime Adamiani. ასევე თუ გაფიცული მუშები არ დაუბრუნდება სამუშაო ადგილებს, მათ დაეკისრებათ ჯარიმის სახით ფინანსური გადასახადი. ნავსადგურის რეზერვისტების განცხადებით, APM-ს ტერმინალი მეამწაებზე ვაკანსიას აცხადებს. სამთვეშიო პრემიერსაც დაგირიგებთო, გავიდა სამითვე. Arapeli საერთოდ ნოლ ნიმანი არაფერი არ არის არა ხალხი აი როგორც ბოდიში და მონები აი ისე ვართ რა. იყო დრო რო 7 თვე საერთოდ უხელფასოდ ვიმუშავეთ რა. Რა არის აბა ტრაფიკინგი სხვა თუ არაფერი. Არის ასევე ყველაზე უარეს ისოცა კაპიკებზე, აი კაპიკებზე მუშაობთ. Არა აქვს ვიშოლობა ამინც, ესე იგი ქარია, წვიმა, ფეთქებადი გრუზია, არა ფეთქებადი გრუზია, არა გაბარიტულია, გაბარიტულია და ამაზე სულ კაპიკებზე ესა რა ქვია მუშაობთ. Არ არის სამუშაო წადით სახლებში. Აი ესა მაგათი ისა პასუხი და 7 თვე საერთოდ 7 თვე აი ნავმისაბმელებზე რომ დავდიოდით იმის იმედით, მხოლოდ და მხოლოდ იმის იმედით, რომ ხვალ უკეთესი იქნებოდა. Ამ ხელფასებსო ხო რომ მოვითხოვეთ მომატება და რაღაც ამა თქვენ გაძლევთო საქართველოს კანონმდებლობის შრომის და იმის კოდექსი რა იმის მიხედვითო, მაგრამ ამათი ხელფასები ვისი კოდექსი და არ ვიცი 5000-დან იწყება 35000-ამდე ადის. Არავინ არ ასრულებს, ვერავინ ვერ შედის ჯერჯერობით. Შეჩერებულია ფაქტიურად და ვერ შეასრულებს სხვა ვინმე რომ მოიყვანო. Ჩვენ ვაგრძელებთ ისევ ამ აქციას სანამ ორი დღეა უკვე არავინ არ გამოგეხმაურა. Გაჩერებულია ფაქტიურად და ასე გაგრძელდება სანამ ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. Საპროტესტო აქცია ნავსადგურის თანამშრომლებმა დღესაც გამართეს უფრო ვრცლად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Dremesame, ნავსადგურის თანამშრომლები საპროტესტო აქციებს განაგრძობენ. Სარეზერვო ჯგუფის მუშებს მეამწაებიც უერთდებიან. Ისინი მუშაობის არასათანადო პირობებს აპროტესტებენ. Აქციის მონაწილეები საშტატო ერთეულში ჩასმას, ხელშეკრულებების გაფორმებას და ძველი დავალიანების დაფარვას ითხოვენ. Მათი განმარტებით ფოთის სპორტის მე-14 ნავმისადგომი პარალიზებულია. Ჩვენ ძირითადში ვითხოვთ საშტატო ერთეულში ჩაქსვან ნორმალური ხელფასი მოგვეცეს. Სრული სამედიცინო პაკეტი მოგცენ, მოგვანიჭონ და ელემენტარული სამუშაო პირობების დროს შიგნური ნორმების დაცვა, რაც არ არსებობს საერთოდ ამ ნორმ მე-14 ნავმისადგომის ტერმინალზე, საერთოდ გამორისხულია ისეთი რაღაცა. Ჩვენი მოთხოვნებია აღდგეს სამუშაოზე ის მეამწები 45 კაცი, რომელიც გათავისუფლებული იქნა ამ აქციის შემდგომ. Მეორე საკითხია დოკერ მექანიზატორების მე-14 ნავმისადგომის დოკერ მექანიზატორების ხელშეკრულებით აყვანა სამუშაოზე და სათანადო ანაზღაურების გადახდა მათთვის. Მესამე საკითხია აი 7 თვის მანძილზე ჩვენი მუშაობის ანაზღაურება. Დღეს აქციაზე საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების წარმომადგენლებიც მივიდნენ. ისინი ნავსადგურის გაფიცულ თანამშრომლებს სოლიდარობას უცხადებენ და ამბობენ, რომ მათი შრომითი უფლებები დარღვეულია. Ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ პორტის ფოთის პორტის მუშაკები გამოსული არიან თავიანთი სოციალური უფლებები რო ირღვევა შრომითი უფლებები და როგორც პროფკავშირების წარმომადგენლები საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების წარმომადგენლები ვართ ახლა ვაჭარიდან ჩამოსულები გვინდა რომ გავარკვიოთ სიტუაცია რა ხდება აქა და ბოლომდე დაუდგეთ ამ ხალხს გვერდით მიუხედავად იმისა რომ აქ პროფკავშირები პროფკავშირული ორგანიზაცია არ არის მაინც ვალდებული ვართ რომ ნამდვილად ირღვევა ამათი შრომითი უფლებები. ნავსადგურის თანამშრომლების პრობლემები დღეს ფოთის მაჟორიტარმა დეპუტატმა პარლამენტის წევრმა ეკა ბესელიამაც მოისმინა. Მისი განცხადებით საკითხი შესწავლა საჭიროებს. Პირველ რიგში ჩამოვედი იმიტომ რომ მოვისმინო ეს პრობლემები, რომლის გამოც ნავსადგურის თანამშრომლები მიუხედავად იმისა რომ მათ კონტრაქტი არ აქვთ სამწუხაროდ გაფიცულები არიან და აქვთ პრობლემები. Ამ პრობლემების მოსასმენად მოვედი. Მე მიმაჩნია რომ ძალიან სერიოზულია ის თემა რომელზედაც საუბრობენ და საუბარია იმაზე რომ რამდენიმე თვის დავალიანებები არ არის გადახდილი და 100 მეტი ადამიანია ასეთი.
ფოთის სპორტის თანამშრომლები მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში უფრო ფართომასშტაბიანი აქციებით იმუქრებიან. Ამ წუთებში შეხვედრა მიმდინარეობს სპორტის ადმინისტრაციასთან, იქ იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფიც და ახლა სატელეფონო ხაზია ჩვენი კორესპონდენტი სოფო სვანიძე. სოფო, გისმენთ. Am tutat ჩვენი მყოფებით ფოთის სპორტის ადმინისტრაციულ შენობასთან, რეგიონის ტერმინალის გენერალური დირექტორი შეხვდა ფოთის მაჟორიტარი დეპუტატის ეკაპესელიას წარმომადგენლებს და აქციის მონაწილეებს. შეხვედრა, რომელიც თითქმის 2 საათია გრძელდება, დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს. შეხვედრის დეტალებს კი ხვანდელ გამოშვებაში შემოგთავაზებთ. აქვე მინდა დავამატო, რომ შეხვედრას ასევე მეზღვაურთა პროფკავშირების ხელმძღვანელი ანატოლი ჩიჯავაძე უნდა დასწრებოდა, თუმცა ნავსადგურის ხელმძღვანელობამ მოლაპარაკება თანამშრომლებთა მოლაპარაკება მისი თანდასწრებით არისრულა. შესაბამისად ანატოლი ჩიჯავაძემ დატოვა ქაულის კაბინეტი. შეხვედრის შედეგებს აქციის სხვა მონაწილეები ფოთის ნავსადგურის შენობის მიმდინარე ტერიტორიაზე ელოდებიან. ეს იყო ჩვენი კორესპონდენტი სოფო სვანიძე. მადლობა სოფო, განვაგრძობთ გამოშვებას. წუხალ 19 საათსა და 45 წუთზე კლდიაშვილის ქუჩაზე მდებარე ხის სადურგლოს ხანძარი გაუჩნდა. ადგილზე მივიდა ფოთის სახანძრო სამაშველო სამსახურის ჯგუფი, მათ ხანძრის ლოკალიზება რამდენიმე წუთში მოახერხეს. სახანძრო სამაშველო სამსახურის უფროსის თენგიზ ხაზალიას განცხადებით, სახანძრო ჯგუფების დახმარებით ელექტროდანადგარებისა და მოწყობილობების გამოტანა მოხერხდა. მისივე თქმით, დამწვარია ხის მასალები და ნაკეთობების ნაწილი. თუ რამ გამოიწვია სადურგლოში ხანძარი, ამას ექსპერტიზა დაადგენს. სადგურზე მისვლის მომენტში აღმოჩნდა, რომ იწვოდა სადურგლო საამქრო. 19 საათსა და 45 წუთისთვის ხანძარი ლოკალიზებული იქნა, ანუ დაახლოებით 10 წუთში ხანძარი ლოკალიზებული იქნა, 20 საათი და 20 წუთისთვის კი ლიკვიდირებული იქნა ხანძარი. პატიმრების ფართომასშტაბიან ამნისტიაზე დღეს განცხადება გააკეთა პარლამენტის წევრმა ფოთის მაჟორიტარმა დეპუტატმა ეკაბესელიამ. მისი თქმით, საკითხის შესწავლაში უფლებადამცველები ჩაერთვებიან. მისთვის, როგორც პარლამენტის ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარისთვის, ეს საკითხი პრიორიტეტულია. ბესელიას განმარტებით, ამნისტია იმ პატიმრებს შეეხება, რომლებიც სასჯელს უკანონოდ იხდიან და მათი გათავისუფლება საზოგადოებისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. მეტაპის თემა, მაგრამ აუცილებლობა განაპირობა იმა, რომ ციხეებში მართლაც არ არის ტევა პატიმრების, გადატვირთულია და ამაზე საუბრობს მთელი საერთაშორისო საზოგადოება. არაერთი კრიტიკული რეზოლუცია ევროსაბჭოს მიერ მიღებული. ძალიან ბევრი უკანონო დაპატიმრებული ადამიანია, რომლის გათავისუფლების სამართლიანი მექანიზმები უნდა იყოს შეთავაზებული. ამავე დროს ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც მოიხადა საშიელის დიდი ნაწილი ეკუთვნის ან გადავადება, ან ავადმყოფობის გამო გათავისუფლება. ქალები არიან, რომლებიც ცირე დანაშაულისთვის იხდიან საშიელს. არასულწოვნები არიან, რომლებიც ასევე ძიმე ეკონომიკური ვითარების გამო იხდიან საშიელს. აი, განსაკუთრებით ჰუმანურები უნდა ვიყოთ ასეთი შემთხვევების მიმართ. ამიტომ მუხლებზე ჯერ არ ვისაუბრებ, მე ვფიქრობ, რომ ეს ფართო დისკუსიის საგანი უნდა გახდეს, მაგრამ ეს აუცილებელი. სპორტული კლუბი მალთაყვა 2012 ორგანიზებით 13 ოქტომბერს მალთაყვაში ყოფილი ტურბაზის მიმდებარე ტერიტორიის სანაპირო ზოლზე საცხენოსნო შეჯიბრი გამართება. მასში მონაწილეობას მიიღებენ აბაშიდან, მარტვილიდან, ოზურგეთიდან, სენაკიდან ჩამოსული სპორტსმენები. შეჯიბრში ასევე იასპარაზებენ სპორტული კლუბი მალთაყვა 2012 სპორტსმენები. ორგანიზატორების თქმით, შეჯიბრი სამ სახეობაში: დოხში, ისინში და ცხენბურთში ჩატარდება. საპრიზო ადგილზე გასულობს ფულადი პრემია და სიგელები გადაეცემათ. შეჯიბრი დილის 10 საათს დაიწყება. რამოდენიმე დღეა, რაც სპორტული კლუბი მალთაყვა 2012 ჩამოყალიბდა და მე მგონია ტვირთა დაიღო ასეთი ლამაზი სპორტის სახეობა ცხენოსნობაში, ღონისძიება რო ჩაატაროს მალთაყვაში 13 ოქტომბერს. ეს არის შაბათი დღე, ყველა ვთხოვთ რომ მობრძანდეთ და შესანიშნავი სპორტის სახეობას რომ უყუროს ხალხმა. და ბოლოს გთავაზობთ ფოთის საქალაქო სამმართველოს განცხადებას. ამა წლის 13 აგვისტოს სახლიდან გავიდა და შინ არ დაბრუნებულა 1958 წლის 19 თებერვალს დაბადებული ფოთში გამსახურდიას ნომერ 85-ში მცხოვრები თეიმურას ქაცარავა. თუ ვინმეს გააჩნია რაიმე სახის ინფორმაცია თეიმურას ქაცარავას ადგილსამყოფელის შესახებ, გთხოვთ დაუკავშირდეთ ტელეფონებზე 22-05-577-52-76-85. ანონიმურობა დაცული იქნება. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.